ჩემი მამა. ჩემი მამიკა. მართა. ეს ვინე? მამა. მამა. ეს? ნა. მარიამი. ეს? ბაჩუნა. ბაჩუნა მამა. პატარა მართა დღეს მამას ფოტოსურათებიდან გვაცნობს. ფოტო ალბომს დიდი სიფრთხილით ფურცლავს და ცდილობს ბავშვური ტიტინით მამას ძველებურად მოეფეროს. ერთ თვეზე მეტია დეკანოზი იოანე მალაღურიძეს. ოჯახი ცრემლიანი თვალებითა და მონატრებით იხსენებს. მამა იოანეზე შემიძლია ძალიან დიდი მონატრები და გულისტკივილით თქვა პირველი სიტყვა, რომ მამა იოანე იყო ქრისტეს მაძიებელი ადამიანი, ქრისტეს მოყვარული, ეკლესიის გულანთებული შვილი, თავისი ერის მოყვარული ადამიანი, ტკივილის ერის ტკივილის გამზიარებელი და მოსურნე, რომ მისი ერი ღვთისმშობლის წილქვედრი საქართველო მეტად ძლიერი და გახარებული ენახა. ეს იყო მისი ძალიან დიდი სურვილი და ნატრა. ერისკაცობაში ირაკლი მალაღურიძე 27 წლის ასაკში, მარგვეთისა და უბისის ეპარქიაში იოანე ნათლისმცემლის სახელობის საკათედრო ტაძარში ხელდასხმულ იქნა დიაკვნად. 2005 წელს როდესაც ვაბარებდი მე სემინარიაში, მხოლოდ მაშინ შევიტყვე, რომ ისიც აბარებდა სემინარიაში და ერთ კურსზე ვიყავით, შემდეგ კურსელები ვიყავით, ერთად დავამთავრეთ. ეს ნამდვილად არ ვიცი, როდის მიიღო მან გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ეკლესიურად ეცხოვრა. თუმცა ქაშვეთშიც, ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაშიც ერთად ვსახურობდით, სტიქრით ვიყავით შემოსილები, შემდეგ ერთად ვსწავლობდით სასულიერო სემინარიაში და შემდეგ მოხდა კურთხევა ჩვენი. ერთმანეთი გავიცანთ იოანე ღვთისმეტყველის ტაძარში, თბილისში, როდესაც მამა მაშინ ირაკლი მალაღურიძე იყო სტიქაროსანი და ალბათ მისი ტაძარში შემოსვლის დღიდან მისი ღვთისმსახურება გარდაუვალი იყო და ეს მალეც მალევე მოხდა. მამა მალე ჩვენი ოჯახის შექმნიდან მალევე აკურთხეს დიაკვნად, გაიარა ეს საფეხური და მალევე მღვდლად აკურთხეს 2009 წელს. მას შემდეგ მისი ცხოვრების ყოველი წუთი ღმერთისა და მრევლის სიყვარულსა და სრულმასში გაატარა. გულით ბავშვივით ლაღი თავის სამწყსოსაც მუდამ სიყვარულისკენ მოუწოდებდა. მამა იოანე იყო მოძღვარი, რომელიც გამოჩეოდა უდიდესი სიყვარულით თავისი მრევლის მიმართ, ზოგადად ხალხის მიმართ. ყოველას ძალიან დიდი სიტფოთი და სიყვარულით გვახსენდება მამა იოანე. ეს გახდათ პიროვნება, რომელიც თითქმის არასოდეს ხმას არ უწევდა ხოლმე, რაც არ უნდა გაღიზიანებული და ანერვიულებული ყოფილი, ყოველთვის სიყვარულით გამოხატავდა თავის სათქმელს და ის სიმრავლე ადამიანებისა და მრევლისა, რომელიც მას გარს ეხვია, არის უბრალოდ დადასტურება იმ დიდი სიყვარულზე, რასაც ეს ადამიანი აფრქვევდა. სიყვარულის მქადაგებელი იყო მამაო და ყოველი მისი ქადაგება მთავრდებოდა სიტყვებით: გიყვარდეთ ერთმანეთი, გიყვარდეთ უფალი. უფლის სიყვარულს გვასწავლიდა, ერთმანეთის სიყვარულს გვასწავლიდა და წუნებული ვარ მამაო, სული ნათელში იქნება და ის ჩვენთვის ილოცებს და ეს ერთობლივი სიყვარული და ერთობლივი ლოცვა ჩვენ ქვეყანასაც შეეწევა, თითოეულ ჩვენთაგან ის ოჯახს და რა ვიცი, უფალს ხო ნათელში აყოფოს მისი სული, ძალიან მიჭირს ახლა. ძნელია წარსულში ისეთ ადამიანზე საუბარი, რომელიც სულით და გულით იყო ღვთისშვილი, რასაც ქვია. უდიდესი მეგობარი და უდიდესი მხარდამჭერის მქონე ადამიანი გახლდათ და მერთმა მოიხსენოს მისი უკვდავის სული. ძალიან რთული არის უპირველეს ყოვლისა ოჯახისათვის, შემდეგ დიდი დანაკლისია ეკლესიისათვის და ჩვენთვის მეგობრებისას, ყველას დაგვაკლდა და ნათელში ამყოფოს უფალმა მისი უკვდავის სული. მამა იონეს ტრაგიკულად გარდაცვალებიდან მე-40 დღეს მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსმა მელქისედეკმა და ხორნაბუჯისა და ჰერეთის ეპისკოპოსმა დიმიტრიმ ზესტაფონში ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში ერთობლივი წირვა აღავლინეს მამა იონეს სულის მოსახსენიებლად. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ, რათა ჩვენს ეპარქიაში მოღვაწე ერთ-ერთი მოძღვრის გარდაცვალებიდან მე-40 დღე არის დღეს. მე მას არ ვიცნობდი, მაგრამ იმდენი კარგი მაქვს მოსმენელი მასზე, რომ და იმდენს დაწყვიტა გული თავისი ამ ქვეყნიდან წასვლით, რომ
ის მითქვამს ის, რომ როდესაც მე წავალ ამ ქვეყნიდან, ღმერთმა ქნასო ასე დავენანო, თქვათ, ადამიანებს. მაგრამ ჩვენ კარგად მოგვეხსენება, რომ ადამიანი უკვდავია, მისი სული უკვდავია და გარდაცვალება, ანუ ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გარდაცვლას ნიშნავს. მამა იოანე თავისი საქმით და თავისი ერთგულებით ეკლესიისა და უფლისა და ეკლესიისადმი გამორჩეული იყო და მას არამხოლოდ ამ ეპარქიაში, არამედ მთელ საქართველოში იცნობდნენ ასეთ გამორჩეულ მოძღვრად. შეიძლება გავკადნიერდე და ვთქვა, რომ დიდებული დღე არის. და რატო? დღეს არის ადამიანის და უფლის შეხვედრა. მისი სული დღეს წარდგა ღვთის წინაშე და ეს მალას დიდებული დღე არის, რომ ის სულმა უნდა დაიმკვიდროს საუკუნო სამყოფელი, სასუფეველი. მე მჯერა, რომ ის სული ცხონდება და უფალთან არის, მისი სული უფალთან განისვენებს. წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო პირებმა მამა იოანეს საფლავზე სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. ჩესვენებულისა დეკანოზისა იოანესათვის არათა შენს მათხოვენი შეწოდება ნიმათი ესეთი და იოანე 30 წლის ასაკში აღესრულა. ოჯახსა და მრავლს დიდი მწუხარება დაუტოვა, თუმცა ნუგეშიც დიდია. მართალთა საუფლში მამა იოანესთან შეხვედრის სიხარულის მოლოდინი. 30-ში გარდაიცვალა და 2 იანვარს ჰქონდა დაბადების დღე. ხებოდა 31 წლის. ერთმა აცხონოს მისი სული და დაუმკვიდროს სათასასუფეველი და მე მჯერებს კიდევაც, რომ მისი სული უფალთან განისვენებს. მე დღეს წარდგება მისი სული უფალთან და დაიმკვიდრებს საუკუნო სამყოფელს, სათასასუფეველს, სადაც მართალი განისვენება, სადაც არც ჭირი არის, არც ურვა, არც სულთქმა, არამის არის სიხარული და ცხოვრება დაუსრულებელი. ერთმა ინდებოს, რომ ეს სული აი ყოფილიყო, სადაც განები განისვენებით. ძალიან მძიმეა ადამიანურად განშორება მამა იოანესთან, მაგრამ უფლის განგება ჩვენ ვერ შევეწინააღმდეგებით, როლს შეგვიძლია მხოლოდ ორჩილებით მივიღოთ ეს და სხვა არაფერი გჭირდება თუ არა მასე ლოცვა და შევედრება უფლისადმი, რომ უფალმა მისი სული სასუფეველში დაამკვიდროს. ძალიან მძიმეა ეს განშორება, მაგრამ ღვთის მადლით ალბათ შევხვდებით იმ ქვეყანასაც. ღმერთს ვთხოვთ, სათა სასუფეველში დაამკვიდროს ახლად შესვენებული მამა იოანეს სული.